მოგესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს არჩილ თალაკვაძე, ვიცესპიკერი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. საუბარი მინდა დავიწყო იმ თემით, რაც ვეტოს დაძლევის შემდეგ გახდა განსაკუთრებით თვალშისაჩემი, გულისხმო პერსონალურ თავდასხმებსა და ბულინგის კამპანიას. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს კომენტარში პირდაპირ თქვა, რომ ეს არის ტერორი და ამ ტერორზე პირდაპირი პასუხისგებლობა ეკისრებათ დონორებსაც, რომლებიც ამგვარ კამპანიაზე ხმას არიღებენ ხოლმე. ცალკეულ დეპუტატებზე თავდასხმის და მათი ლანძღვის პარალელურად მუქარი ზარებზე, საცხოვრებელ სახლთან ან ოფისის კარებთან შეურაცხყოფელ წარწერებზე მიუთითებენ კანონის მოწინააღმდეგეებიც. რომ შეაფასოთ, რა ფორმა მიიღო ამ დაპირისპირებამ, როგორ ხედავთ ასე გაგრძელების პერსპექტივას და რა გზა ჩანს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შეწყდეს და პოლარიზაცია კიდევ უფრო არ გაღრმავდეს საზოგადოებაში? საღამოშიობისან მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს, მადლობთ ეთერში მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა მინდა მიულოცო პროფესიული დღე ჩვენს პოლიციელებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს. ძალიან რთული პროფესიაა, დიდი პასუხისგებლობით აღსავსე პროფესიაა და 24 საათის განმავლობაში ეს ადამიანები იცავენ მოქალაქეებს, იცავენ საზოგადოების წესრიგს და ჩვენს ქვეყანას, ურთულეს მისიას ასრულებენ და მინდა წარმატებები უსურვო, გვეამაყება, რომ მყავს ასეთი პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები, მეხანძრემაშველები და სხვა მიმართულებები, რომლებიც მაღალ პროფესიონალურად ემსახურებიან ქვეყანას. რაც შეეხება ვეტოს დაძლევის შემდეგ პროცესების განვითარებას, თავისთავად ეს არის იმის შედეგი, რომ ჩვენი ოპონენტების მხრიდან იყო ძალიან აქტიური მსვლელობა, დაეხურათ დისკუსიისთვის სივრცე, ჩაეკეტათ დისკუსია. მე შეგახსენებ პირდაპირ იმ ლოზუნგებს, რაც ჰქონდათ ოპონენტებს, მიუხედავთ იმისა, რომ ამბობდნენ, რომ ეს კანონი თითქოს არის ანტიევროპული და ხელს უშლის საქართველოს მომავალს. ჩვენ თავაზობდით პრემიერ-მინისტრმა ღია საჯარო დისკუსია შესთავაზა დიპლომატიურ კორპუსს, შესთავაზა ახალგაზრდებს, პარლამენტი იყო გახსნილი განხილვებისთვის, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ დაეხურათ სადისკუსიო სივრცე. რატომ? რომ მოქალაქეებს არ გაეგოთ პასუხები იმაზე, თუ რატომ არის ანტიევროპული ის საქართველოსთვის, რაც ევროპაში არის ევროპული, რომ 15 ქვეყანას ევროკავშირში აქვს გამჭვირვალობის რეესტრები, ეს არის ევროპული სტანდარტი დღეს, და საქართველომ როცა შექმნა გამჭვირვალობის რეესტრი, ეს რატომ უნდა იყოს ანტიევროპული და რატომ უნდა ეწინააღმდეგებოდეს საქართველოს ევროინტეგრაციას? დახურეს დისკუსია, რომ მარტივი ტესტი გაგვეკეთებინა შედარებისთვის, რომ ქართული კანონი არის უფრო ლოიალური, ანუ უფრო რბილი და ბევრად უფრო მკაცრი რეგულაციები აქვს გამჭვირვალობის სფეროში სხვა არაერთ ქვეყანას, განვითარებულ დემოკრატიებს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებს. დახურეს დისკუსია იმისთვის, რომ გაგვერკვია თუ რა არის, რა იყო ძირითადი არგუმენტები და მიზანი ამ კანონის მიღების. და ამ ფონზე რასაკვირველია, რომ საზოგადოებას ჩაუკეტეს საშუალება, ანუ არ გამოცხადნენ, მოდით ასე ვთქვა, ჩვენი მიწვევის მიუხედავად ისინი არ გამოცხადნენ ამ დისკუსიებში და განხილვებში და აგრძელებდნენ ლოზუნგებით და ამ ემოციებით საზოგადოებაზე გავლენის მოხდენას, ხომ? შესაბამისად გასაკვირი არ არის, რომ კანონის და მიღების და ვეტოს დაძლევის შემდეგ ეს ადამიანები, ვინც ამოფარებული იყვნენ ახალგაზრდებს, მშვიდობიანი პროტესტის კანონმდებლობას, რიგ შემთხვევაში არ არის გასაკვირი, პოლიციელებთან ფიზიკურ კონფრონტაციას ითხოვდნენ, გახსოვთ, ხომ? როცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამატებით დანაყოფები გაიყვანა აქციიდან, მაშინ პირდაპირ გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას, რომ სად არის მეტი პოლიციელი, მოიყვანეთ, და პოლიციელებთან ითხოვდნენ დაპირისპირებას. ნუ იქ რა ხდებოდა და რა შეურაცხყოფა და რა ძალადობის მსვლელობები იყო, ამაზე კიდე ცალკე საუბარი. ამას ვერც ნაჩუქარი ყვავილები ვერ უშველის, ვერც ქორწილი აქციაზე და ვერაფერი, იმიტომ რომ ნამდვილად იყო მცდელობა, რომ გამოეყენებინათ ახალგაზრდობა საზოგადოების პროტესტი ძალადობრივი მოვლენებისთვის, და ეს არ გამოუვიდათ. არ გამოუვიდათ იმიტომ, რომ სახელმწიფო იდგა თავის სიმაღლეზე, რომ პოლიციელებმა დაიცვეს წესრიგი, დაიცვეს ინსტიტუტები და ამ კანონის ერთადერთი მიზანი გახლავთ ჩვენი დემოკრატიის დაცვა გარე ჩარევისგან. ამ კამპანიას, ეს არის რა თქმა უნდა სამარცხვინოა, პირდაპირ გეუბნებით, პასუხი უნდა დავიწყოთ ამით. ჩვენ გმობთ
ძალადობას და ნებისმიერ შემთხვევას განურჩევლად ისე არა როგორც ეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია და ოპოზიცია აკეთებს რომ მაგალითად იმედი ჟურნალისტი როცა იყო მართლა წარმოუდგენელი შეურაცხყოფა და თავდასხმა ხმა არ მოიღეს რომ იმიტომ რომ ეს იყო იმედი ჟურნალისტი და თურმე არ იყო ოპოზიციის მიერ მართული ტელევიზია როდესაც დეპუტატების შვილებს არასრულ წამაშვილებს ემუქრებოდნენ როდესაც ჩვენი კოლეგების ასაკოვან მშობლებს მიუვარდნენ სახლში ამ ყველაფერზე თურმე ნულოვანი უნდა იყოს რეაქცია ეს ყველაფერი ნორმალური მისაღებია მათთვის ახლა როდესაც ძალადობამ გამოიწვია ძალადობა როდესაც ზიზღს მოყვა უკუ რეაქცია მათ მიერ დადესილ სიძულვილს მოყვა უკუ რეაქცია ახლა თურმე ისევ ხელისუფლებას აკრიტიკებენ რომ თითქოს ხელისუფლება დგას ამ ყველაფრის უკან ჯერ ეს ერთი უკან ჩვენ ვერანაირად ვერ ვიდგებით ეს არ შედის სახელმწიფოს არც ინტერესებში და არც მართველი გუნდის ინტერესში რომ ასეთი ფონი იყოს საზოგადოებაში ეს უცხოური ტერმინით რო ვთქვა ჰეითერ ჩვეულებრივი ჰეითერული კამპანია ჩვენს მიმართ და მინდა ვუთხრა ამ ადამიანებს რომ ყველათ უმოცდებიან არავის არ ეშინია ამ ტერორისტული შეძახილების არავის არ ეშინია ამ მათი დაანოსებული დისკომფორტის ხა 2018 წლიდან დღემდე დისკომფორტში არ ყოფილა ქართული ოცნება არც ერთი დღე შესაბამისად ჩვენი სამშობლოსთვის მშვიდობისთვის რომ ამ ქვეყანაში არ იყოს დესტაბილიზაცია რომ ამ ქვეყანაში ვინმე ძირი არ გამოუთხაროს ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას რომ ვინმე მოქალაქეებს არ ჩამოართვას არჩევნები და მათ მაგივრად არ მიიღოს გადაწყვეტილება რომ ისევ შურის ძიების პარტია არ დაბრუნდეს ხელისუფლებაში ხა ამის გამო შეძახილებს და წარწერებს და ამ ჰეითერულ კამპანიასაც გავივლით და საქართველოს ამასაც გადაიტანს მაგრამ ეს ადამიანები ვინც ამ ყველაფერს აღვივებენ და სიძულვილის ენით უნდათ რომ ელაპარაკონ საზოგადოებას ხელისუფლებას ვისაც უხარიათ როდესაც ჰაკერული თავდასხმები იყო სახელმწიფო ინსტიტუტებზე, ვისაც უხარიათ ვალუტის მერყეობა, ვისაც გაუხარდა ქართული კომპანიების აქციების მოკლევადიანი ვარდნა, ვისაც სახელმწიფოს დასანქცირებაზე სიხარული აქვს ამ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ ძალიან სიბრალური შეგრძნება მაქვს ნამდვილად მათ მიმართ, ვისაც სამშობლო გონია აი ეს ყველაფერი. ბატონო არჩილ, აი ამ განწყობებს ალბათ საქართველოს ინტერესების დაცვა ასე წარმოუდგენია. ალბათ განსაკუთრებულ ფონს აძლევს ის ხისტი განცხადებები. ალბათ განსაკუთრებულ ფონს აძლევს ამ და განწყობებს ის ხისტი განცხადებები და კრიტიკული შეფასებები, რომლებიც ისმის ქვეყნის ფარგლებს გარედან კანონის მიზანშეწონილობაზე და ამჯერად მაგალითად დღევანდელ განცხადებებში თქვენი ოპონენტების არგუმენტები დაეყრდნო ეუთოოდირის სახელით გამოქვეყნებულ დასკვნას, რომელიც ოპოზიციის მიმართვის ფუძოლზე ჩამოვიდა. რომ ახსნათ, აი რა მიზეზით არის უმრავლესობისთვის ეს პოზიციები? უარგუმენტო დასკვნის ტექსტი გაძლევთ ამის საბაბს თუ ექსპერტთა პანელის წევრთა ვინაობა? გეტყვით. გეტყვით, მადლობთ, ეს ნამდვილად აქტუალური კითხვა, რთული კითხვა, მან ვეცები რომ მოკლედ და ამწურავოთ უპასუხო. ჩვენ მართლაც მოვისმინით წინა დღეებში ასეთი განცხადება მე შეგახსენებ ჩვენი პარტნიორების მხრიდან, უცხოელი პოლიტიკოსების მხრიდან. რომ გამჭვირვალობის კანონიო საქართველოს სახიფათო გზაზე აყენებს. მე მინდა დღევანდელი განმოსახედიდანაც უპასუხო ამ შეფასებას, რომ თუ რამე აყენებს საქართველოს სახიფათო გზაზე, ეს არის ზუსტად ამ პოლიტიკური უმცირესობის ძალადობრივი სცენარის მხარდაჭერა და ძალადობრივი დღის წესრიგის წახალისება. თუ რამე აყენებს საქართველოს სახიფათო გზაზე, ეს არის მცდელობები, რომ ჩვენს მოქალაქეებს ჩამოართვან დემოკრატიული არჩევნებით გადაწყვეტილების მიღების უფლება და არჩევნების გვერდის ავლით თავსმოხვეული გადაწყვეტილებები მიაღებინონ საქართველოს. აი ეს აყენებს ქვეყანას სახიფათო გზაზე და ამან გამოიწვია ზუსტად ეს დაპირისპირებას და ამან გამოიწვია ეს სიძულვის და ზიზღის კამპანიის გაღვივება, რომლის უკანაც რა თქმა უნდა
დგანან ჩვენი ოპონენტები, რადიკალური ოპოზიცია, მათთან დაკავშირებული რამდენიმე ორგანიზაცია, მათ მიერ მართული მედია და გარე ლობისტები, მათ შორის გაქცეული ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, რომელიც ნაძარცვიფულით აფინანსებენ ამ ყველაფერს. აი ეს არის ზუსტად რაც ახალისებს და როდესაც ხედავთ უცხოელი პოლიტიკოსების განცხადებებს, სრულიად საპირისპიროს, ანუ რეალობის შემობრუნებული რეალობა რომ უნდა დააჯერონ საზოგადოებას, კიდევ აქეთ საქართველოს რომ აძლევენ შენიშვნას და ჩვენს მოქალაქეებს ამუნათებენ, რომ უფრო აქტიურად გამოდით და უფრო აქტიურად დაესხით თავს პარლამენტს, ხელისუფლებას და უფრო აქტიურად არიეთ საკუთარი ქვეყანაო, რა თქმა უნდა ეს არის წახალისება და რა თქმა უნდა ეს არის პირდაპირ იმ პროცესების მხარდაჭერა, რომელიც ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება. ამას ყოველთვის გაეცემა პასუხი და ნუ რავინ დასვამს ტოლობის ნიშანს, რომელიმე ევროპელ პოლიტიკოს ნაციონალური მოძრაობის ძირძველ მხარდამჭერს, მაგალითად აგერ პავილიონის, რომელიც აქ იყო ჩამოსული და ნახონ ერთი მოქალაქეებმა მისი ჩანაწერები, პრანკერებთან რასაუბრობდა და საერთოდ სოფლიოზე რა წარმოდგენა აქვს ამ ადამიანს. იგივე აგერ მინისტრები იყვნენ ჩამოსული და პირდაპირ დღეს თავის პარლამენტში თავისივე პარლამენტში ესტონეთში პასუხი მოსთხოვეს პოლიტიკოსებმა, მინისტრს, რომელიც აქ იყო ჩამოსული და ახალისებდა ოპოზიციის აქციას. წარმოიგინეთ ახლა რომელიმე ქვეყანამ თავს უფლება რომ მისცეს და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრო წარმოიდგინოთ, რომ ჩავიდეს საპროტესტო აქციაზე უცხო ქვეყანაში, ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში და იქ ოპოზიციის აქციიდან რომ მოუწოდოს საზოგადოებას, რომ ხელისუფლება შეცვალეთ ძალადობრივი გზით და არჩევნებს ნუ დაელოდებით, აზრი არა აქვს. წარმოიგინეთ, საერთოდ რო ჩაერიოს ამაში, ეს ხო გაუგონარია, უბრალოდ არც დიპლომატიაში არ ჟდება, არც პარტნიორობაში არ ჟდება და არაფერში, მაგრამ კრახი განიცადა ამ გეგმამ. ნამდვილად იყო ძალიან დიდი იმედები ამ რადიკალური ოპოზიციის, რომ გარედან მოხდებოდა ამ პროცესების წახალისება და ასე ვთქვათ, აალება ამ სიტუაციის, მაგრამ არ გამოვიდა და არც მომავალში არ გამოუვა და რა თქმა უნდა მათზეც არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ვინც ამ ყველაფერს ახალისებს. გამჭვირვალობის კანონის საკითხი თუ გახსოვთ საიდან დაიწყო, მე მგონი არავის აღარ ახსოვს და გონიათ რომ ეს რაღაც საქართველოს ხელისუფლებამ უბრალოდ მიბაძა ევროკავშირის 15 ქვეყანას, რომ იმათას თუ აქვთ გამჭვირვალობის რეესტრები, ჩვენც უნდა შევქნათ გამჭვირვალობის რეესტრი. ასე ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ 18 წელი უკვე გვაქვს ევროკავშირთან ინტეგრაციაში ხელშესახები პროგრესი. მოვაწერეთ ასოცირების ხელშეკვეობას, ხელი მივიღეთ უვიზო. ფათაშორის 10 წელი ხდება ზუსტად რამდენიმე კვირაში. ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება. დიახ, 10 წელი ხდება დღეს დავიწყეთ ზუსტად ჩვენ პარლამენტში შეჯამება იმ პროგრესის და სამომავლო გეგმების განხილვას, მაგრამ მე რითი თქმა მინდა, რომ ეს კანონი მხოლოდ იმიტომ კი არ მივიღეთ პარლამენტში, რომ ევროკავშირის 15 ქვეყანას აქვს. მივიღეთ იმიტომ, რომ აშკარა მაგალითები გვქონდა სახეზე, თუ როგორ ხდება ჩვენი ქვეყნის დემოკრატიაში და ჩვენი ქვეყნის პოლიტიკაში სრულიად უხეში ჩარევა, მიუღებელი, რომელსაც არც ერთი ქვეყანა შენ არ გაპატიებდა და არც ერთი ქვეყანა არ მოითმენდა იმას, რაც აქ დავინახეთ. მართლა პირდაპირი ჩარევა საქართველოს პოლიტიკაში. ამის მაგალითები ჰქონდა და მოქალაქეებს აქვთ უფლება იცოდნენ, როცა მის ქვეყნის სტრატეგიულ ენერგეტიკულ ობიექტებს ბლოკავენ, ვინ დგას ამ ხალხის უკან, ამ ორგანიზაციებს ვინ აფინანსებს, როდესაც ეკლესიაზე არის ჰიბრიდული შეტევა, მაშინ მოქალაქეებს აქვთ უფლება იცოდნენ, ვინ აფინანსებს ამ ორგანიზაციებს და ვინ არიან ეს ხალხი, როდესაც არჩევნების გაუქმებას და ორი არჩევნების ჩატარებას ითხოვენ ზედიზედ, უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა, ვინ ერევა პოლიტიკაში და მერე შეაფასონ, ინფორმაცია უნდა ქონდეს საზოგადოება და მერე შეაფასონ, ვის დაუჯერებენ. ჩვენ საქმით დავამტკიცეთ, რომ ვიცავთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობას, ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და მზადვართ მომავალზე ავიღოთ პასუხისგებლობა. აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება და აუცილებლად საქართველოს გააგრძელებს პროგრესის უზრუნველყოფას. ძალიან დიდი მადლობა ვიცე-სპიკერი არჩილ თალაკვაძე, გახლდათ დღის ქრონიკის სტუმარი და